რა არის შენი არაპოპი? სტანდარტული ტრანსპორტი უნდა იყოს მოტოციკლეტი ან სკუტერი, ორბობლიანი. გეთახმები, მაგრამ არასტანდარტულად იცვლება ეხა? ესეთ average როგორ ვთქვა, საშუალო ადამიანის ტრანსპორტი არის მანქანა. ადამიანი როდესაც ტრანსპორტის ყიდვაზე ფიქრობს, არასდროს არ განიხილავს მოტოციკლეტს, იმიტომ რომ მოსიარულე კუბოა. უყურე, აი ამაზე მაგ ზამ. არგუმენტი უნდა მე ძალიან მყარი. გეტყვი ახლა, შენ თუ დადიხარ ოდნავ იმაზე ჩქარა, ვიდრე უნდა დადიოდე, რაც წესი არის დაწესებული და სიმართლეს უნდა თვალი გაუსწოროთ, ბევრი დადის იმაზე ჩქარა, ვიდრე უნდა დადიოდეს. არაფერი არ მოგივა. კრიტიკული მაინც. მაქსიმუმ მოგისრაოდეს, რაც არ არის. კუბოს ვერ დაუძახებ რა, მაგრამ ნუ ადეკვატური სიჩქარე თუ ატარებ, არაფერი არ მოგივა. ბასლანში შეგილესებული, მაგის მეტი რა გინდა. ყველგან 15 წუთი ეგ უნდა მინდება იყოს მისასვლელად. მთავარი მარკეტინგული სლოგანი, აი ბასლაინში შეგიძლიათ სიარული და რატო დგახარ 2 საათი თამარ მეფის ხიდთან? რატო დგახარ რატო თამარ მეფის დგახარ? ხიდთან 2 საათი? გეცი პასუხი. სწორად უნდა გამოიყენო შენი დრო რა და 4 საათი დღეში, კვირაში 5 დღე დგომა, საცობში არის დეგენერატობა. რაღაც მანში ცხოვრებას კარგავ. ცხოვრებას კატას ეთამაშე, ბავშვს ეთამაშე, ჯოკერი ეთამაშე. რაღაც მანში ის არის, თანაბარი გამოდის ახლა მოტოციკლეტი დადიხარ და რისკავ რაღაცა იმას თუ ცხოვრებას პირდაპირ მნიშვნელობით იკლებ წლებს.